მოგესალმებით. მე დაჩი ნანობაშვილი ვარ, მესამე კლასის მათემატიკის მასწავლებელი. ჩვენ დღეს მათემატიკურ პრობლემებზე, როგორც ვეძახით ხოლმე, ამოცანებზე უნდა ვისაუბროთ. სანამ მათემატიკურ პრობლემებზე დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა პანდა გაგაცნოთ, ძალიან საყვარელი ესეთი დათვისებრთა ოჯახს მიეკუთვნება. პანდა, რომელიც აღმოჩნდა, რომ ძალიან ღორმუცელა ყოფილა. მთელი დღის განმავლობაში 16 საათი თურმე ჭამს. წარმოგიდგენია, 16 საათი ჭამს. ნუ რას ჭამს? ჭამს ბამბუკის ღეროებს, ბამბუკის ფოთლებს, ხის ფესვებს და ასეთ რაღაცებს. დღის განმავლობაში დაახლოებით მას შეუძლია შეჭამოს 15 კილოგრამი ეს ბამბუკის ჯოხები და ფოთლები. დაახლოებით 15 კილოგრამი სჭირდება მას ეს დასრულ პანდას, რომ დანაყრდეს კარგად გემრიელად. ეს ინფორმაცია, რაც მე თქვენ გითხარით, უბრალოდ ნაწილი, აი აქ ამოვწერე. ესე იგი, დასრული პანდა დღეში 16 საათი ჭამს და 15 კილოგრამი ბამბუკი და ბამბუკის ფოთლები სჭირდება მას. აი ნახეთ, ეს არის პირობა, ეს არის ამბავი, ეს არის ინფორმაცია და ახლა ამ ინფორმაციის მიხედვით ჩვენ რაღაცების გარკვევა შეგვიძლია. აი ამოცანები, რომელსაც ჩვენ ამოცანებს ვეძახით, ხომ ზუსტად ეს არის? არის რაღაცა ამბავი და შემდეგ კითხვა მოსდევს ხოლმე ამ ამბავს. და ამ კითხვაზე უნდა უპასუხოთ ხოლმე. ეს არის ხოლმე პრობლემა, რომ რაღაც არის გასარკვევი. მოდი ახლა ვნახოთ, აი ამ ინფორმაციის მიხედვით, რომელ კითხვებს ჩვენ შეგვიძლია უპასუხოთ, ანუ რომელი პრობლემები შეგვიძლია გადავჭრათ და რომელ კითხვებს ვერ უპასუხებთ. ამ ინფორმაციის მიხედვით, მხოლოდ ამ ინფორმაციის გამოყენებით. ანუ რომელ პრობლემებს ვერ გადავჭრით. მოდი აი ეს ნელ-ნელა მივყვეთ და ნახოთ, მე აქ მოგიმზადეთ შეკითხვები. ერთხელ კიდევ, ესე იგი 16 საათი ჭამს და 15 კილოგრამი სჭირდება. პირველი კითხვა: რამდენ საათს ანდომებს პანდა ერთი კვირის განმავლობაში კვებას? ანუ ერთი კვირის განმავლობაში რამდენი საათი ეხარჯება მას ჭამაზე? ამ შემთხვევაში არ მინდა რომ გამოვთვალოთ, უბრალოდ ვთქვათ, რა უნდა გავაკეთოთ და შეგვიძლია თუ არა ეს რომ გავარკვიოთ ერთი კვირა რა დროს ხარჯავს. ჩვენ ხო ვიცით ერთ დღეში რომ 16 საათი ის ჭამს. ესე იგი მეორე დღესაც 16 საათი, კიდე 16, 16, 16 და 7 ცალი 16 გვჭირდება, ხომ? მიუმატოთ ერთმანეთს, რომ გავიგოთ ერთი კვირის განმავლობაში რამდენი საათი ჭამს ჩვენი პანდა. ესე იგი პირველ კითხვას გავცემთ პასუხს. მეორე კითხვა: რამდენი კილოგრამი ბამბუკი სჭირდება მას დასრულ პანდას ერთი თვის განმავლობაში? ნუ ავიღოთ თვე, სადაც 30 დღე არის თქვა. ჩვენ ხო ვიცით, რომ დღეში მას 15 კილოგრამი სჭირდება დაახლოებით. 30 დღეზე თუ ამას გადავამრავლებთ, ანუ მიუმატებთ 15-ს ერთმანეთს 30-ჯერ, უკვე გავარკვევთ ერთი თვის, ანუ 30 დღიანი თვის განმავლობაში რა რაოდენობის, რამდენი კილოგრამი საჭმელი ბამბუკი ამ შემთხვევაში სჭირდება ჩვენს პანდას. ესე იგი ამ კითხვასაც ჩვენ გავცემთ პასუხს, ხო? აბა მეორე კითხვა: რამდენი დღე ეყოფა პანდას 45 კილოგრამი ბამბუკი? ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთი დღე 15 კილოგრამი საკმარისია. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია 45-ს გამოვაკლოთ 15, ეს ერთი დღე კიდევ გამოვაკლოთ 15. აი რამდენჯერაც, რამდენი 15-ით ჩაეტევა, ასე ვთქვათ, 45-ში იმდენი დღე ეყოფა. ამასაც გავარკვევთ. აბა მეოთხე კითხვა ვნახოთ. ახლა ასეა კითხვა დასმული: ეყოფა თუ არა პანდას 100 კილოგრამი ბამბუკი 5 დღის განმავლობაში? ესე იგი რა უნდა გავარკვიოთ? ჯერ ალბათ ის უნდა გავარკვიოთ, აი ეს 5 დღე, რამდენი 5 დღეში რამდენი კილოგრამი დასჭირდება მას, ანუ 15, 15, 15, 15, 15 და შევკრიბოთ ეს 15-ები. თუ 100-ზე მეტი გამოგვივიდა, არ ეყოფა. თუ 100-ზე ნაკლები, ან 100 სტოლი გამოგვივიდა, ეყოფა. ესე იგი ამ შემთხვევაშიც ჩვენ შევძლებთ რომ გავარკვიოთ
ეყოფა თუ არა მაგალითად 100 კილოგრამი ბამბუკი 5 დღის განმავლობაში. ის მოქმედებები, მიმატება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა ხომ სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა მოქმედება გვჭირდება ხოლმე. სხვადასხვა კითხვაზე პასუხის გასაცემად, სხვანაირად რო ვთქვა, სხვადასხვა პრობლემის გადასაჭრელად, შეიძლება სხვადასხვა მოქმედების ნიშანი დაგვჭირდეს. მოდი ახლა ისეთი კითხვები ვნახოთ, რომელსაც ამ ინფორმაციის მიხედვით ვერ უპასუხებთ. ამ იმ პრობლემებს, ამ ინფორმაციით ვერ გადავჭრით. კიდევ ერთხელ, ესე იგი 16 საათი ჭამს, 15 კილოგრამი სჭირდება დღეში. წავედით. აბა ვნახოთ აქ რა ხდება. რამდენი საათის ძინავს პანდას ერთი კვირის განმავლობაში? რამდენი საათი ჭამს ვიცი, მაგრამ დანარჩენი დრო რას აკეთებს? ძინავს ალბათ, აგროვებს ამ ბამბუკს, ხო, გადაადგილდება, მაგრამ რამდენი ხანის ძინავს მე არ ვიცი, ერთი დღის განმავლობაში არ ვიცი. რამდენი ხანი ჭამს და რამდენს ჭამს ვიცი. ესე იგი, ამ კითხვას მე, ამ პრობლემას მე ვერ გადავჭრი, ამ კითხვას ვერ უპასუხებ. როგორ ვუპასუხო იმას ერთი კვირის განმავლობაში რამდენი ხანის ძინავს, თუ ისიც არ ვიცი საერთოდ ერთი დღე რამდენ დროს ანდომებს ძილს? აი ამ პრობლემას ვერ გადავჭრით. აბა მეორე ვნახოთ. რამდენ ლიტრ წყალსვამს ერთის დასრული პანდა ერთი თვის განმავლობაში? საერთოდ არ ვიცი რამდენ სვავს ეს პანდა ხომ იმ ინფორმაციით. 1 ლიტრს სვავს დღეში, 2 ლიტრს სვავს, 5 ლიტრს სვავს, 10 ლიტრს სვავს, არ ვიცით. ამ კითხვასაც ვერ უპასუხებთ. კიდევ ერთი. ერთი დღის განმავლობაში რამდენი საათით მეტს ანდომებს პანდა კვებას ვიდრე ძილს? მეტს რომ ანდომებს, ამის მიხვედრა შეიძლება, იმიტომ რომ სულ 24 საათია ხო დღეღამეში, იქიდან 16 თუ ჭამს 8 საათი დანარჩენს ანდომებს. ამ 8 საათ სულ რო ეძინოს, მაინც მეტი გამოდის, ხომ? მაგრამ კიდევ ერთხელ, არ ვიცი რამდენი საათის ძინავს, იმასაც ვერ ვიტყვი რამდენით მეტი დროს ჭირდება მას კვებისთვის ვიდრე ძილისთვის. ვერც ამ კითხვას ვერ პასუხობ. ხედავთ? ესე იგი, ჩვენი ამოცანის პირობის მიხედვით, ამბის მიხედვით, რაღაცებს შეიძლება ვუპასუხოთ, რაღაცებს შეიძლება ვერ უპასუხოთ. გავაგრძელოთ პანდაზე საუბარი და აი ასეთი ისტორია მოვისმინოთ, რომ დედა პანდამ შუა დღემდე 9 კილოგრამი ბამბუკი შეჭამა, ხომ? დასრული დედა პანდა ზის და ჭამს. 9 კილოგრამი უკვე შეჭამა. და შვილმა პანდამ შეჭამა 6 კილოგრამი. ახლა გადავიდეთ დაფაზე, სადაც მე გადმოვიტანე ეს პირობა, რომ დედამ 9 კილოგრამი შეჭამა, შვილმა კი 6 კილოგრამი და მინდა ისეთი შეკითხვა დავწეროთ, რომლის ამოსახსნელათაც, რომლის გასარკვევადაც ჩვენ გამოვიყენებთ მიმატებას. აი ასეთი შეკითხვა. აი მე ვერსია გააქვთ თქვენს, რომ ამოიხსნას ეს მიმატებით. ანუ პასუხი გავცეთ ისე, რომ გამოვიყენოთ მიმატება. ალბათ ხვდებით ხომ, დედამ თუ 6, შვილმა თუ უკაცრავა 9, შვილმა თუ 6, მაშინ მოდი ვიკითხოთ, ერთად რამდენი შეჭამეს შუა დღემდე? კითხვა ასე დავწეროთ: რამდენი კილოგრამ ბამბუკი მიირთვა ორივემ ერთად? იმისათვის რომ გავარკვიოთ რამდენი კილოგრამი მიირთვა ორივემ ერთად, უნდა 9-ს დავუმატოთ 6. ესე იგი, გამოვიყენე მიმატების ნიშანი. ახლა ისეთი კითხვები დავსვათ, სადაც გამოვიყენებ გამოკლების ნიშანს. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ვიკითხოთ, რამდენი კილოგრამით მეტი შეჭამა დედა პანდამ შვილ პანდასთან შედარებით. ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? 9-ს უნდა გამოვაკლოთ 6, ხო? ესე იგი, რამდენი კილოგრამით მეტი შეჭამა დედა პანდა?
სხვანაირადაც შეგვეძლო კითხვა დაგვესვა, რამდენით ნაკლები შეჭამა შვილმა პანდამ, ორივე შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებდით გამოკლების ნიშანს. შეგვიძლია ასეთი კითხვა დავსვათ, ჩვენ ხომ ვიცით, რომ დედა პანდა დღეში ჭამს 15 კილოგრამ ბამბუკს, ხომ? მართალია ეგ ინფორმაცია აქ არ ქონდა, მაგრამ ჩვენ ეს წეღან უკვე ვთქვით ერთხელ. ამიტომ აქ შეგვიძლია ასეთი კითხვაც დავსვათ, რომ რამდენ კილოგრამ შეჭამს დედა პანდა კიდევ დღის განმავლობაში? 9 უკვე შეჭამა და კიდე რამდენ შეჭამს? ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? 15-ს, ხომ, 15 კილოგრამს უნდა დავაკლოთ ის 9, რომელიც მან უკვე შეჭამა. და გავიგებთ კიდე რამდენის შეჭმა მოუწევს ამ ჩვენს პანდას. ხომ, ასეთი კითხვაც შეიძლება დავწეროთ. კიდევ რამდენ კილოგრამს შეჭამს დედა პანდა ამ დღის განმავლობაში? ესეც ასე. ნახეთ, კითხვები შევარჩიეთ ისე, რომ მოქმედებები ყოფილიყო ერთ შემთხვევაში მიმატება, მეორე შემთხვევაში გამოკლება. გავაგრძელოთ. ნახეთ, რა ინფორმაცია გვაქვს დედა პანდამ: შუა დღემდე 7 კილოგრამი ბამბუკი შეჭამა, შვილმა პანდამ 3 კილოგრამით ნაკლები. ახლა ნახეთ, მე აქ მომამზადე უკვე მოქმედებები: 7-ს გამოკლებული 3, 15-ს გამოკლებული 7, 7-ს გამოკლებული 3, მიმატებული 7. და ახლა ისეთი კითხვები მოვიფიქროთ, რომ აი ამ მოქმედებებით, ამ გამოსახულებებით ამოვხსნათ, ან მივახციოთ ჩვენს მიზანს, ვუპასუხოთ კითხვებს. კარგით. კიდევ ერთხელ ზევით მიწერია, რომ დედამ შუა დღემდე, ესე იგი დედა პანდამ 7 კილოგრამი შეჭამა და შვილმა პანდამ 3-ით ნაკლები. აი რას გავიგებთ ამითი? რა კითხვა უნდა მოვიფიქროთ, რომ 7-ს რომ 3 გამოვაკლოთ, ამითი რას გავიგებთ? შვილმა პანდამ 3-ით ნაკლები. ესე იგი, თუ გამოვაკლებთ 7-3-ს, რას გავიგებთ? შვილმა რამდენი შეჭამა? კითხვა როგორ დავსვათ? როგორ ვაქციოთ ეს კითხვათ? რამდენი კილოგრამი ბამბუკი შეჭამა შვილმა პანდამ? კი ბატონო, აი დავწეროთ აქ: რამდენი კილოგრამი ბამბუკი შეჭამა შვილმა? აი ასე. ესე იგი, 7-ს გამოკლებული 3, ეს მიჩვენებს რამდენი კილოგრამი შეჭამა შვილმა. მოდი ქვემოთ გადავიდეთ ახლა და ბოლოს მივხედოთ ამას. 7-ს გამოკლებული 3, ეს ხომ არის შვილმა რამდენი შეჭამა? 7 კილოგრამი დედამ შეჭამა. ანუ შვილმა რაც შეჭამა, იმას ემატება ის, რაც დედამ შეჭამა. ესე იგი, ამით რას გავიგებთ? შვილმა შუა დღემდე, დედამ შუა დღემდე რამდენი შეჭამეს? ერთად. კითხვაც ასეთი იქნება: რამდენი კილოგრამი ბამბუკი შეჭამა ორივემ ერთად? რამდენი კილოგრამი ბამბუკი შეჭამა ორივემ ერთად? და ბოლოს, 15-ს აკლდება 7. 15 გვახსოვს, ხომ, რა რიცხვია? დასრულ პანდას, დედა პანდას, რომ ერთი დღის განმავლობაში რომ შირდება. 7 უკვე შეჭამა. ესე იგი, 15-ს თუ 7-ს გამოვაკლებთ, ამით რას გავიგებთ? კიდევ რამდენი უნდა შეჭამოს? დიახ, კიდევ რამდენი უნდა შეჭამოს. ესე იგი, კითხვაც ასეთი შეგვიძლია იყოს: კიდევ რამდენ კილოგრამ ბამბუკს შეჭამს დედა პანდა? შეჭამს დედა პანდა. აი ასე. ესე იგი, ჩვენ ამ შემთხვევაში უკვე ქონდა გამოსახულებები და გამოსახულებების მიხედვით მოვიფიქრეთ შეკითხვები. რას გვიჩვენებდა, რას გამოვთვლიდით თითოეულ შემთხვევაში? ძალიან კარგი. ბოლო დავალება, რომელიც მოვამზადე, ცოტა ვრცელი ტექსტია, მაგრამ ძალიან მოკლედ
მოკლედ ჩავწერთ ამ ტექსტის მიხედვით. ერთ რაღაცას მინდა მივაქციოთ ყურადღება ამ შემთხვევაში. ესე იგი, დედა პანდა აგროვებს ბამბუკს ზამთრისთვის მაგალითად და ერთ დღეს მოაგროვა 42 კილოგრამი, მეორე დღეს 34. მაგრამ შვილი პანდა მიეპარა და ჭამს ამ მარაკს თურმე. და 47 კილოგრამი შეუჭამა ამ მოგროვილი ბამბუკიდან. გვაქვს ორი კითხვა, ორი პრობლემა. ერთი, რამდენი კილოგრამი ბამბუკი დარჩა მარაკში და აი რაც დარჩა, ის დედა პანდას ეყოფა თუ არა ორი დღის განმავლობაში. აი ესეთი კითხვები არის, ორი კითხვა, ორი პრობლემა. ახლა ნახეთ, მე აქ ორივე კითხვა დავწერე, მაგრამ დავაკვირდეთ ერთ რამეს. მე შევძლებ გავარკვიო, რამდენი კილოგრამი ბამბუკი დარჩა მარაკში. კი ვიცი, რომ ერთ დღეს 42 მოაგროვა, მეორე დღეს 34 და შვილმა აქედან შეჭამა 47, მაგრამ მე რა არ ვიცი, ერთად პირველ და მეორე სულ რამდენი იყო მოგროვილი, ხო? ესე იგი, ჩვენ ჯერ უნდა გავარკვიოთ, ანუ პირველი ნაბიჯი იქნება გავარკვიოთ სულ რამდენი მოაგროვა დედა პანდამ და შემდეგ შევძლებთ უკვე უპასუხოთ აი ამ მეორე კითხვას. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება დამხმარე შეკითხვა, რომ პრობლემები გადავჭრათ. ესე იგი, ვწერთ ასეთ კითხვას: რამდენი კილოგრამი ბამბუკი მოაგროვა დედა პანდამ ორივე დღეს ერთად? რა მოქმედება უნდა გამოვიყენო, რომ გავარკვიო ეს? დიახ, მიმატება. როდესაც ამას გავარკვევ, უკვე რომ ეცოდინება რამდენი მოაგროვა, შემდეგ იქიდან შვილი ჭამს 47 კილოგრამს, რა მოქმედება უნდა გამოვიყენო, რომ გავარკვიო? გამოკლება. კი ბატონო, გავარკვიე რამდენი დარჩა. და ახლა ბოლო კითხვა: ორი დღე, ორ დღეში 30 კილოგრამი ჭირდება, ხო? 15 და 15. რამდენი დარჩა აგერ გავიგებ? მერე რა უნდა გავაკეთო? უკვე მიმატება, გამოკლება თუ შედარება? დიახ, უნდა შევადარო ის რიცხვი, რაც დარჩა, 30-ს მეტია, ნაკლებია თუ ტოლია? ხედავთ, აი ესე საინტერესოდ ჩვენ გავაკეთეთ დასკვნები. ამოცანებს ჩვენ აუცილებლად ამოვხსნით, პასუხებსაც ვიპოვით. უბრალოდ დღეს ჩვენ გავიაზრეთ, რა არის პირობა, რა არის შეკითხვა, რა მოქმედებებს ვასრულებთ იმისთვის, რომ პრობლემები გადავჭრათ. ფიქრობ, საინტერესო გაკვეთილი გამოგვივიდა. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.